ფოჩი და სულთანთან ალექსანდრიას თასის რიგით მეათე გათამაშება ტურნირის, სადაც 11 ქვეყნის 400 მოჭადრაკე გამოდიოდა შვეიცარიული სისტემით 9 ტურად დაიმართა. თასის გობელი სომეხი მოჭადრაკე ვახე ბაღდასარიანი გახდა. აღსანიშნავია, რომ მან უკრაინელი ალექსანდრე სუბოთთან და ქართველ ლუკა პაიჭაძესთან ერთად 7-7 ქულა დააგროვა, თუმცა ბაღდასარიანმა ოპერატორობა დამატებითი მაჩვენებლებით მოიპოვა. ქალებს შორის პირველ ადგილზე საქართველოს ნაკრების წევრი სალომე ხაჟომია გავიდა. ტურნირის საპრიზო ფონდი 45000 ლარში შეადგენდა. საკმაოდ წარმატებით ჩაიარა ფესტივალმა, გამარჯვა ღირსეულმა მოჭადრაკეებმა. აქ შევე მინდა აღნიშნო, რომ ატომში მონაწილეობენ საკმაოდ ტიტულოვანი მოჭადრაკეები, მათ შორის იყო 30-მდე საერთაშორისო დიდოსტატი და საერთაშორისო ოსტატი.